სამწუხაროდ ჩვენ შორის არიან ხოლმე ადამიანები, რომლებსაც არ შეუძლიათ უბრალოდ სხვანაირად ცხოვრება. ყველა შემთხვევაში ყველა შანსს გამოიყენებენ იმისთვის, რომ როგორ გაგიფუჭონ ხასიათი, როგორ გესაუბრონ სხვის მანკიერებაზე. ასეთ ადამიანთან არ უნდა გაჩერდეთ. ეს დაიმახსოვრეთ, ასეთ ადამიანს არ უნდა გაუჩერდეთ. როცა ვხედავთ, რომ სულ სხვის მანკიერებაზე საუბრობს, როგორ მოგწამლოს, იმას ფიქრობს. როგორ გაქთიშოს სხვა ადამიანთან, შენს ახლობელთან, შენს მეგობართან, როგორ დაგაშოროს, როგორ დაგაპირისპიროს, იმას ფიქრობს. სამწუხაროდ ზოგი ამით იკვებება, რა ვქნათ. არიან ასეთი ადამიანები. ესე რომ აი ასეთ ადამიანებს უნდა მოვერიდოთ ჩვენ. თან რა არის ახლა ნებისმიერი ადამიანი, რომელიც აი ასე არის განწყობილი და სულ ცდილობს, რომ რაღაცნაირად შენში ნეგატიური ენერგია შემოიტანოს და სხვასთან დაგაპირისპიროს, მას თვითონ აქვს ეს ძალიან უარყოფითი ენერგია. ამას უნდა ვგრძნობდეთ უკვე ჩვენ. ეს აღარ უნდა გვეშლებოდეს. და სულაც რომ 100%-იანი ფაქტი მოიტანოს, ასე ჩანდეს, არც მას არ დაუჭერთ. იქაც რაღაც იქნება. აუცილებლად გადასამოწმებელი იქნება ეს ინფორმაცია.